ახლა კი ბოლნისი 23 საარჩევნო ოლქი სოფელი ტალავერი ქართულმა ოცნებამ ვიდეო მასალა გააგრძელა, სადაც მათ მტკიცებით ჩანს, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატის სამირა ისმაილოვას წარმომადგენლები ამ მომრჩეველს გარკვეულ თანხას თავაზობდნენ მათი კანდიდატის მხარდაჭერის სანაცვლოდ. ჩვენ შეგახსენებთ, რომ ამ ინფორმაციის გადამოწმებას ყველა შემთხვევაში ჩვენ ზუსტად აბსოლუტური ზედმიწევით ვერ ვახერხებთ, ამიტომ გთავაზობთ იმას, რასაც ხშირ შემთხვევაში ჩვენი კორესპონდენტები ამოწმებენ, თუმცა არის შემთხვევები, როდესაც პარტიების ინფორმაციაზე დაყნობით გაცვლით ინფორმაციას. აი ეს ისეთ შემთხვევაა, სწორედ რაც ახლა მოგიყვებით, ქართული ოცნების მიერ გაჟღერებული კიდევ ერთი დარღვევის შესახებ ქართული ოცნების ინფორმაციით ახალციხეში სოფელ ნაოხრებში 26 საარჩევნო უბანზე ნაციონალური მოძრაობის კანდიდატმა კომისიის წევრი უბნიდან შენობის გარეთ გაიყვანა და ესაუბრებოდა, როგორც თვითმხილველები ამბობენ, ვაჟა ჩიდაშვილი კომისიის წევრს რუსულ ენაზე არიგებდა. ანალოგიური დარღვევა მოხდა ახალციხის სოფელ აბათხევში არსებულ 25 საარჩევნო უბანზე, სადაც ისევ ნაციონალური მოძრაობის კანდიდატმა ვაჟა ჩიდაშვილმა კომისიის წევრი გამოიყვანა შენობის გარეთ და გაურკვეველ თემაზე ესაუბრებოდა. ეს განცხადება და ეს ინფორმაცია ეკუთვნის ქართულ ოცნებას. არა ადაპტირებულ საარჩევნო გარემოზე ლაპარაკობს ერთ-ერთი ეტლით მოსარგებლე თომა კაკაბაძემ საკუთარი ხმა ხელვაჩაურის რაიონის 24 საარჩევნო უბანზე დააფიქსირა. ცენტრალური საარჩევნო კომისიის ინფორმაციით 2016 წლის არჩევნებისთვის 1115 საარჩევნო უბანია ადაპტირებული და თომა კაკაბაძემ ერთ-ერთმა მოქალაქემ და მომრჩეველმა დამოუკიდებლად ვერ შეძლო საარჩევნო უბანზე გადაადგილება და ამან გამოიწვია მისი პრეტენზიები. თუმცა ცესკო ჩვენ გვაუწყებდა, რომ ადაპტაცია მოხერხდა. ხმამი ვეცი ცვლილებებს რეალურად, ვიდრე რომ ცვლილებები განხორციელდეს, იმიტომ რომ ეს გარემო, რომელიც ახ დამხვდა, მე ეს არ არის ის გარემო, რომელსაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს შეუძლიათ არსებობა და რეალურად მათი უფლებების რეალიზება. ეს არ არის ადაპტირებული გარემო და ახლოსაც არ არის ადაპტირებასთან, ეს პირიქით ძალიან დამამცირებელი გარემოა. 2012 წლიდან სისტემატიურად ხვებულობ არჩევნებში მონაწილეობას და ვერცერთ არჩევნებზე ვერ მივახციე იმას, რომ ნორმალურად მიმეცა ხმა, სულ მჭირდება დახმარება. და ახლა წარმოგიდგენთ ჩვენს მომდევნო სტუმარს, გია ხუხაშვილი უპასუხებს ჩვენს შეკითხვებს. მოგესალმებით, ბატონ გია, რომ ხართ ჩვენთან სტუდიაში. ბატონ გია, მინდა გთხოვოთ შეფასება, აი ახლა უკვე ხუთის